ორსათიანი ტელეხედი და მეცხრე არხის საარჩევნო პროექტი ხაზზეა საქართველოს პირდაპირ ეთერი დღის პირველ საათზე დაიწყო და ზუსტად 2 საათს გაგრძელდა. ტელეხედის სტუმარი ბიძინა ივანიშვილი იყო 2 საათის განმავლობაში სენატის, დმანისის, დუშეთისა და ზესტაფონის მოსახლეობა პირდაპირ ეთერში უსვამდა შეკითხვებს ქართული ოცნების ლიდერს. გარდა ამისა, უამრავი შეკითხვა შემოვიდა კოლ-ცენტრის საშუალებით. Გავრცელებულია ჯორები, რომ ზესტაფონის სფერო შედარდებოდა და ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი გახლავთ განათლება. იყოფა ბატონი გოგი ბექა. და იყო პრიორიტეტული ამ 2 საათის განმავლობაში საქართველოს მოსახლეობისთვის და როგორი პასუხები აქვს მათთვის ოპოზიციის ლიდერს ივანიშვილი დარწმუნებულია რომ არჩევნების შემდეგ ქუჩაში გამოსვლა საჭირო არ იქნება. საქართველოში უპრეცედენტო რაოდენობის დამკვირვებელი ჩამოდის, რომლებიც ძალიან პრინციპულები არიან. არავითარი დაყალბება არ მოხდება, ევროპელი და ამერიკელი დამკვირვებლები უხეშ დარღვევებზე თვალს არ დახუჭავენ, აცხადებს კოალიციის ლიდერი. Ძალიან ძიმე სანახლე მათ კონდეს არჩევანი და კონდეს ღირსეული. მე ვფიქრობ, რომ არაფერი ქუჩა არ დაგჭირდება. მე კიდევ ერთხელ ვარწმუნებ საქართველოს მოსახლეობას. უპრეცედენტო რაოდენობის დამკვირვებლები ჩამოდიან და ძალიან პრინციპულად და ძალიან მომართულები არიან. ჩვენ მათთან მუშაობთ თვეების განმავლობაში, ეხლა ძალიან აქტიურად ვაგრძელებთ მათთან მუშაობას. ვერავინ ვერაფერს ვერ მოახერხებს, არავითარი გაყალბება არ მოხდება, არც ქუჩაში გამოსვლა არ მოგვიწევს ძალიან დიდი ალბათობით. რამდენადაც პირველშივე გავაფორმებთ ჩვენ შედეგებს. ვერ მოახერხებენ დღეს ვერაფრის გაყალბებას. ჩვენ რატომ უსვამს ხას ევროპელებსა და ამერიკელებთან ურთიერთობას და დამკვირვებლებთან ურთიერთობას, რომ ისინი თვალს არ დახუჭავენ უხეშ დარღვევებზე და არ მოხერხდება გაფორმება ძალიან უხეში დარღვევების. არავინ სააკაშვილს არ აპატიებს იმ უხეშ დარღვევებსაც განახორციელა და იმას რასაც აპირებს. ქუჩა მე ვახსენე იმისთვის, რომ თუ საჭირო იქნება 1 საათიანი გამოსვლა, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ნებისმიერი ჩვენი გამოსვლა და დემონსტრაცია დღეს სასწაულად არის გადაგცეული და მე უყურებ სახეებს, რომ აბსოლუტურად ბედნიერი მითის ხალხი ჩვენი შეკრებების შემდგომ საჩვენებელი ის, რომ მე ხალხს არ გადაუდგები და მე ხალხს არ მივატოვებ და არავითარი მოლაპარაკება არავისთან არ მოხდება. ქართული ოცნების ლიდერმა იმ შეკითხვებსაც უპასუხა, რაც ბოლო დროს მოსახლეობაში აქტუალურია. ის უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას, თითქოს მის რუნდსა და ხელისუფლებას შორის პარლამენტში ადრილების გადანაწილებასთან დაკავშირებით რაიმე შეთანხმება არსებობს. მისი თქმით, არ შეიძლება ადამიანი ხალხის ნების ნაცვლად დღევანდელ ხელისუფლებას გააურბდეს. არავითარი 60-40 და არავითარი შეთანხმება არ ყოფილა, აღნიშნა ივანიშვილმა. შემოსავალი რაც შეეხება აქში, ჯარით მოახერხოს და ასწავლოს შვილებს და ამავდროულად. ეს სააკაშვილის სიზმრებია, ხალხო და არ დაიჯეროთ. ეს არის სააკაშვილის ისევ რამდენადაც სიცრუეზე ზის ეს კაცი დიდი ხანია ოცნებები ძალიან ცრუ აქვს და უსაფუძვლო მას ვერ მოესწრება ესეთ შეთანხმება არ მოხერხდება არასდროს მე ხალხს არ უღალატებ და არ დაიჯეროთ ერთი წუთითაც კი ამ ინფორმაციას ავრცელებენ ახლა მათი სიცრუის მანქანები რომ ხალხს არწმუნებენ რომ არ მოხვიდეთ არჩევნებზე მაინც ყველაფერი მოლაპარაკებულია ყველაფერი გაყალბდება და ვერა თქვენ ხმას პასი არ აქვს არ დაიჯეროთ არც ერთ შემთხვევაში როგორ შეიძლება სააკაშვილის კაცი მოლაპარაკოს და მას დაუჯეროს და დაენდოს თანაც ხალხის ნებაზე და ხალხის ხმების საფასურად წარმოუდგენელია ეს და არ დაიჯეროთ. ნდობა გაჩნდა საზოგადოებაში. ახლა ამ ნდობაზე მუშაობენ. აი ამ ნდობის დაنگრევა უნდათ. ახლა რომ თითქოს ჩვენ სააკაშვილთან მოლაპარაკებაში შევდივართ. ღმერთმა დაგვიფაროს მსგავსისგან არც იფიქროთ და არც დაიჯეროთ. ყველაფერი კარგად იქნება. აუცილებლად მოდით არჩევნებზე. მიეცით თქვენი ხმა, ჩვენ მას დავიცავთ და ჩვენ ყველაფერს გამარჯვებამდე მივიყვანთ. ქვეყანა სოციალიზმში არ დაბრუნდება ტელეხედის დროს კოლ-ცენტრში ერთ-ერთმა თბილისელმა დარეკა და განაცხადა, რომ ივანიშვილს მოქმედი ხელისუფლება წარსულში დაბრუნების სურვილში ადანაშაულებს. ივანიშვილმა ამას სააკაშვილის რიტორიკა უწოდა და განაცხადა, რომ თავად სააკაშვილის იდეოლოგია როგორმე დაანაწევროს და რაიმე ნიშნით დააპირისპიროს საზოგადოება ერთმანეთს. ორი ფეოდალური მენტალიტეტი აქვს სააკაშვილს. ამ დროს რა საფუძველი აქვს იმისა, რომ ჩვენ გვეძახის, რომ უკან დააბრუნებს და ქურდულ სამყაროს დააბრუნებს ესე შემდგომ. ამას ეძახის და რა თქმა უნდა უსაფუძვლოა აბსოლუტურად. ამაზე პასუხისგაცემაც კი სირცხვილია, რომ მე ხალხს პირობა მივცე, რომ მოვალ და უკან სოციალიზმში არ დავაბრუნებ და რაღაც უბედურებას არ მოვუწევ. ამაზე პასუხიც ალბათ აბსურდული იქნება. ეს კაცი თვითონ რასაც აკეთებს, თვითონ რაც შექმნა საოცარი ამას ცდილობს რომ მოგვაწეროს ეს მოდა მას გააკეთებსო. თვითონ მან ეს ააშენა უკვე შექმნა მან მენტალიტეტი თუ გნებავთ იმასაც შეგახსენებთ რომ აი ნაციონალური დღესასწაულები საკუთარი პარტიის დღესასწაულებად ლამის გააფორმა.